გამარჯობათ. ვაგრძელებ ჩვენ საუბარს ქართულ კინოზე. 60-იანი წლებიდან ვიწყებთ დღევანდელ ჩვენ საუბარს. რას ნიშნავს 60-იანი წლები? ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს ქართულ კინოში 60-იანი წლები. ეს არის ახალი თაობის მოსვლა. ეს არის ძმები შენგელაიები, მერაბ კოკოჩაშვილი, ლანა ღოღობერიძე, გუგული მგელაძე, მიშა კობახიძე და რა ვიცი, უამრავი, ოთარ იოსელიანი და ბევრი სხვა თანდათან ჩვენ საუბარში ხა სულ შევეხებით. ეს არის ახალი ძალის მოსვლა ქართულ კინოში, რომლებმაც სამწუხაროდ გამგზელებლები ვერ დატოვეს, სამწუხაროდ. თუმცა 60-იანი, 70-იანი და 80-იანი წლები მათ ხელში იყო და ქართული კინო აი ძალიან დიდ გზაზე გაიყვანეს. ფაქტიურად ფენომენი ქართული კინოსი და ეს სიტყვა დამკვიდრდა სხვათაშორის არამარ საქართველოსში კი არა, ფენომენი ეს შემოვიდა საზოგადოებრივად, ქართული კინოს ფენომენი. კინო, რომელიც წარმატებულად იდგმებოდა, უბრალოდ გადიოდა როგორც რუსეთში, ну, თავისთავად ჩვენ რუსეთთან ვიყავით შეძლებს, ასე სოფლიოს ეკრანებზე. ქართული კინო, რომელიც აღფრთოვანებული იყვნენ ფელინი, სხვათაშორის ამის შესახებ ჩვენ გვაქვს მისი ნათქვამები, გამონათქვამები. აქტუალური იყო ამერიკის რაღაც ნაწილი, ვინც ნახა ეს ფილმები. აქტუალური იყო საფრანგეთი, ინგლისი. საფრანგეთში მოხდა პომპიდუს ცენტრში 100 ქართული ფილმი წაიღეს და დიდი წარმატება ხვდა წილად რეტროსპექტივას ქართული ფილმების, რომელიც თვეები გრძელდებოდა. ასევე რეტროსპექტივა მოხდა ლონდონში, ასევე მოხდა რეტროსპექტივა ამერიკის შეერთებულ შტატებში. რამიდან თქვა, რომ ქართული ფილმი გავიდა მსოფლიო ეკრანზე და დიდი წარმატებით. ყველას უყვირდა ეს, იმიტომ რომ საქართველო პატარა ქვეყანაა. საქართველოს ნაირ ქვეყნებს კინოწარმოება არ გააჩნიათ საერთოდ. არ გააჩნიათ. მაგრამ ჩვენთან ისეთი ნიჭიერი ხალხი იყო ამ ხრივ და ისეთი რამ მოიტანეს ქართულ კინოში, რომ კიდევ გიმიორებ, ქართული კინოს ფენომენი, ეს არის 60-იანი წლების ქართული კინო და სხვა წლებისაც განსაკუთრებით. პლუს ეს არის პერიოდი, როდესაც ქართულ კინოში იდგმებოდა ტრაგიკომიკული ფილმები. და რატო? ხანდახან არის ხოლმე ლაპარაკი იმაზე, რომ რამოდენიმე ფილმის უკრაინის კინოსტუდია იქნებოდა თუ თვითონ რუსეთის მოსფილმი თუ ლენფილმი. ფილმები იგრძელებოდა და იდებოდა თაროზე. თაროზე, იმიტომ რომ არ აწყობდათ ხელისუფლებას ასეთი ფილმები. ქართული ფილმი თაროზე არ დადებულა. მე არ მახსოვს თითქმის ასეთი ფილმი, იმიტომ რომ აი ისეთი შეფარვით იყო ეს გადაღებული. ისეთ რომ ვერაფერს ცენზურა ვერ ძებნიდა ვერაფერს. რომ აეკრძალა, თქვა, რითი რატომ დაეკრძალა? და ხომ თქვი ტრაგიკომედია იყო ყველა ფილმი. როგორც ხა ძმები შენგელაიები მოვიდნენ, ელდარ შენგელაია. მე პირადად როგორც კინომცოდნეს, თქვა, მიყვარს და მომწონს ძალიან და მიმაჩნია, რომ ჩემთვის ყველაზე უსაყვარლესი ფილმია, რაც ქართულ სტუდიას რომ გადაუგდა და ქართულ რეჟისორს, ეს არის არაჩვეულებრივი გამოფენა. თუმცა სამწუხაროდ ფილმი ძალიან ესეთი ბედი დაურჩა. ფილმს მისეს მეორე ხარისხი, მაშინ ფილმები იღებოდა ისე, რომ პირველი ხარისხი მეორე რაღაც თავის კატეგორიებად იყო და ყო პირველი კატეგორია, მეორე კატეგორია და პირველი კატეგორია ეს იყო ფილმი, რომელიც გავიდოდა მთლიანად თელსაბჭოთა კავშირის ეკრანებზე და რეჟისორსაც მეტი ხელფასი, მეტი ზედმეტი ისეძლეოდა გასამჯელოა მის. მეორე კატეგორია, რომელიც ყველგან ვერ გავიდოდა, უბრალოდ დედაქალაქებში არა და აი მეორე კატეგორია ფესტივალზე ვერ გავიდოდა. არაჩვეულებრივ გამოფენას ფესტივალი აღარ ეღირსა. ფილმი, რომელიც მე რომ მკითხო, მაგალითად ოსკარის ღირსია, ხო, ოსკარი საუკეთესო ფილმი, როგორც გასულიყო ალბათ. ეს არის საოცრება ფილმი, იმაზე არის ხელოვანი, როგორ დაჩაგრა სოციალურმა გარემოებამ, როგორ დაჩაგრა იმ
ვით ყოფა ცხოვრების ელემენტებმა, რომ მან მთელი თავისი ცოდნა, მთელი თავისი შემოქმედება უბრალო რამეში დახარჯა რა, აკეთებდა სასაფლაოს ქვებს, რომ ოჯახისთვის მიეხედა, ოჯახი ერჩინა და აი ეს, აი ამაზია ფილმი ძირითადად. მაგრამ ახლა როგორ არის გადაღებული, ეს უკვე სხვა ამბავია. ვინ თამაშობს და როგორ არის თამაში, ესეც სხვა ამბავია. ფილმი უნდა ნახო, ამ ფილმის მოყოლა არ შეიძლება. თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ მე ფილმი პირადად მე ვიცი ზეპირადად, ძალიან ბევრმა მარტო მე არა. ყველაზე მეტად ციტირებული არის ეს ფილმი საქართველოში. თუ სადმე რამე გინდათ მოუძებნა, ან რადიო გადაცემა იქნება, რადიოში რაღაცას, ან ვინმე ლაპარაკობს. ეხლა ისე რომ ცოლი უნდა მოიყვანო, ხათ უშნო ნუ იქნებაო, სახლში რომ ხო არა, ლამაზიო უშნო ქალი დაგხვდესო, მაგრამ ექიმი უნდა იყოსო, პატიოსანი, ოჯახიშვილი, ასეთიო გელოვანიაო ჩვენს ქალაქში და მოკვდა საცოდავი პურსი. აი ეს იყო, ნუ საოცარი ტექსტი, სცენარი, რეზო გაბრიაძის სცენარია და მერე კიდე ეს მომდის პიპინია და მერი რევნება. როგორ გელოსთან ევნება იქა, როგორ გელოდითო, ხო, უგალობოვა ფანტანაო და არ მოხედითო, ხო? ანდა ცოლმა რომ მოიტაცა, ანა долгий горка жалела об этом. ანა მინა უკრალო, ხო, ნემარცა სარძლოს და დიდ ხანს რომ ეწოხდა მის შეზა ჟალელაო, პროსტად. ესე რატომ რა მინდა გითხრათ, უსაყვარლესი ფილმია. ესე ტრაგიკომედია, ტრაგედია შემოქმედის. ტრაგედია, რომელსაც ძალიან დიდი ის ქონდა იმედები და რომელმაც ყველაფერი ჩართო ჩამასთან ამ ყოველდღიურობაში. და აი მე მის მოწაფეს რო აძლევს ეს არის, თუმცა ისიც ხო ხდება, მე ამისგან გავაკეთებ, მეც მაქნას რო გააკეთოს, ხო? აი ესეთი მით არის არაჩვეულებრივი სატირა, ეს იყო საოცარი ფილმი. ელდარ შენგელაიას ჰქონდა ფილმი, ნუ სამანიშვილის დედინაცვალი გააკეთა მან, კარგი ფილმი გამოვიდა. ჰქონდა რუსეთშიც ჰქონდა გადაღებული მაქს ფილმები, მაგრამ მანდამაინც არ უყარს იმ ფილმებზე ლაპარაკი. შედარებით ესე თოვლის ზღაპარი იყო, სახაროვთან, სახაროვი იყო ასეთი ისი თანაკურსელი, ერთად წავიდნენ, ერთად გადაიღეს ეს ფილმი, ადრე დაიღუპა ეს კაცი. და ეს ფილმი მანდამაინც არ უყარს ამ ფილმზე ლაპარაკი. შემდეგ გადაიღო ფილმი, მე ხა არ მიყვები ქრონოლოგიას, ცისფერი მთები, ანუ ტიანშანი. ესეც საოცარი ფილმი. საოცარი. მე მახსოვს ასეთი მომენტი, როდესაც ეს ფილმი გამოვიდა და რუსეთის ეკრანებზეც გავიდა, თქვენ გახსოვთ იქ როგორი სცენებია. ეს სხვანაირი ფილმია, ძალიან დიდი სატირა იყო და ძალიან დიდი მართლა ტრაგიკომედია და მართლა შეფარვითი. გახსოვთ იქ სურათი რო უკიდია, გაიტანე, რა არის, გაიტანე რუსეთიო, ხო? გაიტანე, არ მინდა ბატონო ეს რუსეთი, არა, ვერ გავიტან. აი გახსოვთ იქ ფაქტიურად სხვანაირად იყო გათვლილი ყველაფერი და მახსოვს შევარდაძემ დარეკა. უფრო სწორად დარეკა მის მოადგილემ თუ ვიღაცამ რეფერენტმა, არ ვიცი რომ, მაშინ შევარდაძე იყო ცეკარდივანი და ბატონი ელდარი უნდა და არ იყო და რომ მოვიდა ხა ყველა დავიტაკეთ ჩვენ. ბატონი ელდარ შევარდაძემ დაგირეკა, შევარდაძემ დარეკა და დარეკა. ერთად გასუსულები უწდით ახლა რა სიტყვიან, რატო დარეკა შევარდაძემ და გარბაჩოვმაო დამირეკაო. და მითხრაო, რომ აი ასეთი ფილმები გვჭირდება ახლა ჩვენო. ეს იყო ძალიან დიდი წარმაში, ხო, პრემიაც მიიღო სახელმწიფო ამ ფილმს რაღაცა და საუბარი შევარდაძე დაამთავრა აი თემო ჩირგაძის გმირი რო ამბობს, ყველა იმაზე ხო ადასტურებს რაღაცა. აი ესე დაამთავრა მანაც საუბარი და ჩვენ შეიძლება გახარებულები ვიყავით სულ ყველა, რომ აი ასეთი წარმატება ხვდა ამ იმას. მართლაც ეხა ისე რა, 2000 არის გაყოფილი ხალხი, ზოგს ცისფერი მთები მოსწონს ყველაზე მეტად და მიაჩნიათ რომ საერთოდ ზოგი კიდე არაჩვეული გამოფენა. მე მაგალითად სულ არაჩვეული გამოფენა. გამოფენის შემდეგ გადაიღო შერეკილები. ესეც ხო საოცრება იყო და
მახსოვს ჩამოსული იყო ცნობილი კინომცოდნე. სუფრაზე ვიყავი და საუბარი გაემართა, რომ ფილმი წაიღეს იტალიაში. და აი ხოჩით როგორი არის, მაინც კითხები ახლა ჟურნალისტებს და ისო რომ მიფრინავსო თქვენი გმირიო. საით მიფრინავენო? რომელ ქვეყანაშიო? გახსოვთ ეს ბოლოს სცენები რო არის რა, გადაუფრენ ეხა და საით მიფრინავენო და ამ ქალმა თქვა რომ გამოვარდა ელდარიო და ასე თქვა რომ არა, ისინი საქართველოზე მიფრინავენ, საქართველოშიო და საქართველო. ანი ნადგრუზილი და ნადგრუზილი. აი ესეთი ის ქონდა, თუ კავერ ესეთი ის კითხვა დაუსვეს მაინც, აბა სად მიფრინავენო? ხო და ეს ისეთანაც ქონდა გაკეთებული ხელდარს, მართლა მინდორი ის საქართველოში, მაგრამ მართლა სად მიფრინავდნენ? სხვაგან სადღაც ხო, სადაც უკეთესი იქნებოდა, სადაც მეტი თავისუფლება იქნებოდა. რა ვიცი, აბა ესე იგი ყველა ფილმი რაც გააკეთა ელდარ შენგელაიამ დიდი წარმატებები ჰქონდა სულ ყველა ფილმს. მე ვფიქრობ რომ ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეჟისორია ქართულ კინოში და დღემდე რჩება. მის შემოქმედებაში ბატონ ელდარ შენგელაიაში არის კიდევ ფილმი თეთრი ქარავანი და რატომ მოვიტოვე ახლა მე ეს ფილმი, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ბატონ ელდარის შემოქმედება, მასთან ერთად თამაზ მელიევა მისი მეგობარი უახლოესი თანარეჟისორი მონაწილეობს ამ ფილმშიც რეჟისორი. თეთრი ქარავანი, ხა რა გითხრათ? ფილმი ერთი აქ ორი ხალხის მეგობრობაზეც არის, ქართველი და რუსი ადამიანების, მაგრამ აქ ძირითადად მაინც ხაზგასმული არა იცით ურთიერთობა თაობებს შორის, ურთიერთობა მამა-შვილს შორის. იმიტომ რომ სულ სხვა შეხედულება აქვს მამას და სულ სხვა შეხედულება აქვს შვილს. აქ მოთხრობილია მწყემსების უმძიმესი ცხოვრების შესახებ, უმძიმესი. ძალიან მძიმე პროფესია, ძალიან ძნელი პროფესია. თქვენ ალბათ მე მექნება ლაპარაკი თქვენთან სოსო ჩხაიძეზე, რომელსაც გადაიღო თუში მეცხვარეს რაღაც საოცარი ფილმი და აი ეს არის მართლა ძიმე პროფესია და სწორედ აი აქ ხდება დაპირისპირება მამასა და შვილს შორის. აღარ უნდა შვილს ეს პროფესია. ქვეყანა უნდა ნახოს. აღარ უნდა მიჯაჭული იყოს ერთ გზაზე. აი მიდის ზამთარში ამ გზაზე, აძოებს ხვარს, რაღაცა ამან მობრუნდება სახლში ისევლე, ხო? გაზაფხულზე ისო სახლში და აი ასე ეს გრძელდება წლების მანძილზე, სანამ შეგიძლია სიარული, სანამ ძალღონე გაქვს, არა ძალღონე რჩები სახლში, ხო? აღარ უნდა ეს. აღარ უნდა. ქალაქი უნდა, სხვა ცხოვრება უნდა. ვერ ვიტყვი რა ხო, უფრო შემო უფრო იოლი ცხოვრებაც უნდა. აღარ უნდა. აი აქ არის შეუთანხმებლობა და აქ არის ზუსტად თავდადება მამის და ნუ შვილის ასე თქვა, რომ ტრაგიკული შემთხვევა ხდება, იღუპება мама და ახ როგორ განცდის ამას შვილი. ძალიან ესეთი ფილმია. უისასწავლებელი ფილმი ასე ვთქვათ. მაგრამ მე მაინც მიყვარს მისი ეს ტრაგიკომედიები, ეს არის არაჩვეულებრივი გამოფენა. შერეკილები და ცისფერი მთები. ახლა გიორგი შენგელაია უმცროსი ძმა. ესე თუ ამბობენ რომ ახლა დედმამა ორივეს ნიჭიერი დედმამა ყავდა, ხო? ნატო და ნიკოლოზია. გიორგი უნიჭიერესი რეჟისორია, ძალიან თავისებური პიროვნება, ნიჭიერი. ჯერითი მსახიობაში გვიჩვენა რომ საკმაოდ ნიჭიერი მსახიობი გამოდგა. ეს ჩვენი ეზო იქნებოდა თუ რაზგინა ხავს ვეღარ ნახავ მიხელ ჭეურელის, იქაც გამოიჩინა თავი. მაგრამ გიორგის ალავერდობა, მისი პირველი მოკლემეტრაჟიანი ფილმი, თანაც დაწერილი გურამჩეულიშვილის მიერ, ეს ალავერდობა ესეც პროტესტი იყო. ახალ აი ეს 60-იანელების პროტესტი იმ დამყაყებული წყობილების წინააღმდეგ, რაშიც მათ უწევდა ცხოვრება. ისინი ცდილობდნენ ყველანაირად, რამენაირად გაერღვიათ ეს რკალი, გამოსულიყვნენ რაღაც ასპარეზზე. აი იგივეა თქვენ, ვისაც ნანახი გექნება და ვინც ნახავთ ალავერდობას,
მოკლემეტრაჟიანი ფილმი და არის ეს ფილმი, ისეთი რომ უნდა ნახოს ადამიანმა აუცილებლად. აი კაც ეგ არის ეს ახალგაზრდა ჟურნალისტი, რომელიც ცდილობს რომ გამოაფხიზლოს ეს ხალხი. როგორ ათის ალავერდის ტაძრის კონგურებზე როგორ მოსდევენ მას, იმიტომ რომ დაურღვია, ღრიანცელი დაარღვია ის რაღაც გაუგებრობა, რა ტაძრის ირგვლივ ხდება, რაც არ უნდა ხდებოდეს ტაძრის ირგვლივ. აი ეს გაუთავებელი სმა, გაუთავებელი ჭამა, გაუთავებელი ცეკვა, რაღაც სასწაულები, რომელიც ტაძრის ეზოში არ უნდა ხდებოდეს ეგეთი რაღაცები და რომელიც ადის, ზევი და ყვირის და ერთი წამით მაინც შეაჩერა ეს ხალხი თავისი ყვირილით. ერთი წამით დააფიქრა ეს ხალხი რაღაცას, მაგრამ შემდეგ ყველაფერი ისევ შეგრძელდება როგორც იყო. ასე იგი, აი ეს გიორგის არაჩოლოვი ფილმი ალავერდობა და შემიძლია სულ უყურო ამ ფილმს. აი იმდენად საინტერესო და გირჩევთ ყველას, ვინცაც არ გინახოთ რომ ნახოთ ეს ფილმი საერთოდ, ვინც მოусმენს ჩემს ლაპარაკს. ამის შემდეგ ალავერდობის შემდეგ, ესე იგი, გიორგიმ ადამიან გიორგიმ გადაიღო მაცი ხვიტია. Ну, мац ихвити არის უფრო ციტრგური ფილმია ესა. კი, ისტორიას ასახავს რაღაც ნაწილ საქართველოს იმ გაჭიროებას, როდესაც ბავშვებს ახალგაზრდებს იტაცებდნენ, კიდდნენ თავადები და დაიცალა ფაქტიურად დასავლეთ საქართველო და იყვნენ ვაჟკაცები, რომლებიც ებრძოდნენ ამას, მაგრამ წყობა იყო რაღაც ხანაირი, მაშინდელი და ალბათ ეს გაყიდვა თავისი მოძმის, თავისი სისხლის. მე რატომღაც ისტორიიდან ვიცი, რომ ეს მარტო ზანგები აკეთებდნენ ამისთან და რაღაც აფრიკაში თანაც ძალით მოყავდა და სხვა ეროვნებას გაეკეთებინეს და მონად გაეყიდოს თავისი ისა რაღაც არ გამიგია, შეიძლება ვწდები. და კარხელ გაკეთებული ეს დეტექტივი კი არა, როგორც ამერიკული ფილმები როა დასალვეთზე რო არის, აბარე კაუბოების ფილმი და რაღაც ახლობთ ესეთი ის იყო, ეს ახალგაზრდული ჯინი იყო, ეთქობა რაღაცაი და შემდეგ მან გააკეთა ფიროსმანი ფილმი, რომელსაც უდიდესი წარმატება მოყვა მსოფლიოში. ფიროსმანი, რომლის როლსაც თამაშობდა ასევე დიდი ქართველი მხატვარი და ალბათ იგივე ბედის მხატვარი, ეს იყო ავთო ვარასი. ავთოსთანაც ჰქონდა მე შეხება ურთიერთობა, ჩემი ახლო მეგობარი იყო და ხშირად შეხვედრია და ნარდი გვითამაშია. ფილმში ისე კარგად არის თანახული ეს ფიროსმანი, ისე კარგად არის აღწერილი მისი ცხოვრება, მისი ისტორია. აი გამოკვეთილად აქვს რაღაცა, ეცი გიორგის, აი როგორც შეუძლია გიორგი შენგელაიეს კადრები სოსხანაირია, შავთეთრი ფილმია და სულ არ გინდა რომ ფერადი იყოს. ისე ავთო ვარაზის ამოსვლა, ცოტა აღმართზე რო ამოდის ეს ხელში რო უკავია რაღაცა, აი დათრგუნული ადამიანი უნიჭერეს, რომაც ვერ განავით, არა ვერ იპოვა ნიჭმა გზა ვერსაც. ვერ იპოვა გზა. აი რომ მოკვდა, მერე დაიწყეს მისი ძებნა და მისი ის, როგორც ყველა დიდ ადამიანს ემართება. აი ესევე და მისი აი ესეთი ცუდი უბედური ცხოვრება, რაც მას შექმნა, თვითონ ფიროსმანს შეხოვიცით, არა რა ქონდა და რა ცხოვრება ქონდა. შემდეგ იყო ძალიან ლამაზი და კარგი ფილმი მართლა. ეს იყო ახალგაზრდა კომპოზიტორის მოგზაურობა. ეს არის ეს არის მეოცე საუკუნის დასაწყისი. ეს ის პერიოდია, როდესაც 7 წლის რევოლუცია დამარცხდა და დაიწყო საშინელი ახრანკის, ეს კი მეფის რუსეთის ბრძოლა ყოველგვარი აი რევოლუციური ნაშთების წინააღმდეგ. ესე იგი ამოძირკვა მთლიანად ამ საქმის, დაპატიმრება ხალხის, დახვრეტა, განადგურება, აი ეს ის პერიოდია აღწერილი აქა და თან ეს არის ცნობილი მის წერილის, ქართული წერილის ჭილაძის ნაწარმოების მიხედვით. ფილმს საუკეთესო ხოშორის მინდა გითხრათ, რომ ამ ფილმში თამაშობდა აბაშიძე, ლევან აბაშიძე.
სამწუხაროდ ლიანა მაშინ ძალიან ახალგაზრდა წავიდა ქართული კინოდან და ამცხოვრებიდან ის შეეწირა აფხაზეთის ომს. თორე ლიანა მაშინ ცოცხალი ყოფილიყო, მან ბევრი რა მოასწრო. რამოდენიმე კარგი ფილმში თამაში მოასწრო, დატოვა. მან დატოვა თავისი სახელი, მაგრამ რამდენს რა მოასწრო და რომ არ წასულიყო ის ამ აფხაზეთის ომში, მაგრამ წავიდა. ასევე დიაფერაზე ამ როლში, ამ ფილმში ეს მისი თითქმის საბოლოო ნამუშევარი იყო, მგონი ამ შემდეგ მოხდა ეს ტრაგედია მის ცხოვრებაში და შემდეგ მგონა ვიცნობდით გიას, ვიცით როგორ დაიღუპა და რაც მოხდა. ხოშოს ამ ფილმში ჭაბუ ამირეჯების თამაშობს და კარგად გაუმკლავდა თავის მოვალეობას.